ჩვენ დემოკრატიულმა პარტიამ უნდა წარმოგიდგინოთ და წარმოვადგინეთ უკვე მაჟორიტარების კანდიდატად ბატონი ლევან ჩელოყაშვილი, რომლის საქმიანობა და ჰუმანიტარული საქმიანობა დაკავშირებული იყოს კახეთთან და გურჯაანთან. პროფესიით ის გახლავთ ექიმი, გახლავთ თავადაზნაურთა ლიგის თავმჯდომარე და ჩვენი პარტიის ერთ-ერთი სახე და აქტიური წევრი. Am გადაწყვეტილებით, რა თქმა უნდა, ძალიან გამოფილი ვარ და უზრუნო უდიდეს პასუხისგებლობას, ვინაიდან ჩემი კანდიდატურა დგება იმ რეგიონში, იმ ადგილას, რომელიც ისტორიულად გამოირჩეოდა სიბრძნით, დარბაისლობით. Მე ვფიქრობ, დადგადრო, როდესაც მათი შრომის მოყვარეობა, მათი შრომა უნდა დაფასდეს სათანადოდ, ბევრი რამ არის გასაკეთებელი და ღრმად ვარ იმაში დავრწმუნებული, რომ მომეცემა საშუალება გავაკეთო ის, რაც აკლია ამ ხალხს.